რამდენიმე საათი გადამწყვეტ მატჩამდე ევრო 2024-ის ჯგუფური ეტაპი დასასრულს უახლოვდება. საქართველოს ეროვნული ნაკრები დაძაბული თამაშისთვის ემზადება, რადგან ჩვენი ფეხბურთელები ჯგუფიდან უკვე გასულ პორტუგალიას დაუპირისპირდება. გვჭირდება მოგება, ასეთია მოლოდინი და პორტუგალიის ნაკრების სიძლიერის მიუხედავად შანსებიც არსებობს. ამ მოლოდინებზე, ჩვენი ნაკრების შემადგენლობაზე და გასამართ ისტორიულ მატჩზე უფრო მეც გერმანიიდან ჩვენი კორესპონდენტი ია სართანია მოგვიყვება. გუშინ საქართველოს ნაკრებმა მატჩის წინა ვარჯიში გამართა ფელბერტში 26 ფეხბურთელი მზად არის დღევანდელი შეხვედრისთვის. გუნდს დაუბრუნდა ოთარ კიტეიშვილი. ის გერმანიაში ჩამოსვლის დღიდან ინდივიდუალურად ვარჯიშობდა. გამომდინარე იქიდან, რომ მას უკანა კუნთის ტრავმა აწუხებდა. ასევე გუშინ გამართა ვილისანიოლის მთავარი მწვრთნელის პრესკონფერენცია, სადაც მან აღნიშნა, რომ ისინი ბოლომდე იბრძოლებენ იმისთვის, რომ ევროპის ჩემპიონატის მერვეთე ფინალში გავიდნენ. ასევე მან აღნიშნა, რომ შესაძლოა ბუდუ ზივზივაძეც ვიხილოთ მოედანზე, იქნება ცვლილებებიც, რადგან აღდგენითი ვარჯიშები საკმაოდ მძიმე გამოდგა ფეხბურთელებისთვის და რამდენიმე ფეხბურთელი მეტად არის დაღლილი ვიდრე სხვები. თუმცა კონკრეტულად ვის შეცვლის მთავარი მწვრთნელი და ვის დააყენებს დღეს პორტუგალიის ნაკრების წინააღმდეგ, ეს დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი დაახლოებით მატჩამდე 1 საათით ადრე. დღევანდელი შეხვედრა გელზენკირხენში აუფ შალკე არენაზე საქართველოს დროით 23 საათზე დაიწყება. მანამდე კი ხომაგები გელზენკირხენში შეიკრიბებიან, თუმცა არ არის მსვლელობა დღეს დაგეგმილი სხვა მატჩებისგან განსხვავებით, რადგან გერმანიის პოლიციამ მსვლელობაზე გულშემატკივარს უარი უთხრა. სამწუხაროა. ია სართანია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.